Михаил Саакашвили დღეს კლინიკა ვივა მედში მისმა დედამ გიული ალასანია მოინახულა. Ყოფილი პრეზიდენტის დედა ამბობს, რომ მიხაილ სააკაშვილი ხვალინდელ სასამართლო პროცესს ვერ დაესწრება, რადგან მისი მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. გიული ალასანია განმარტავს, რომ მისი შვილი დამხმარე საშუალებებითაც ვეღარ გადაადგილდება. Катастрофული მდგომარეობა. Ციცარიელი ძვლები დარჩა. ეს ნეკნები აქ წამოყრილი და მუცელი საერთოდ აღარ არსებობს. აი არ ვიცი რაღაცა ხერხემალი მოჩანსაკე და ეცემა კი ბატონო რაღაც გადაცხმები კეთება, მაგრამ ეს ადამიანი ყოველდღე უარესად ხდება. აბა რანაირი მკურნალობა, ესე იგი შერეგი ხო არა აქ მკურნალობას და ხო ხედავთ როგორი გამოცოცხლებაა და ინტერესი დასაბლეთიდან. ეს ამათ ესე არ შერჩება. არამარტო სასამართლოზე ვერ შეძლებს, აი ეს დამხმარე საშუალებით რომ გადაადგილდებოდა, ეხლა ვეღარ გადაადგილდება.